ტაილანდში ერთწლიანი სამგლოვიარო ღონისძიების კულმინაცია შედგა. ბანგკოკში ტაილანდის მეფის ცხედრის კრემაცია ჩატარდა. მეფე ერთი წლის წინ გარდაიცვალა, თუმცა ამ დრომდე მისი ბალზამირებული ცხედარი სამეფო სასახლის დარბაზში იყო დასვენებული. დღეს გამართულ სამგლოვიარო ცერემონიალს გარდაცვლილი მონარქის შვილი, ტაილანდის ახლანდელი მეფე, მახა ვაჩირალუნკონი ხელმძღვანელობდა. პროცესია მსხალების თანხლებით ჩაიარა. ხუმილონ ადულიადეტი ტაილანდს 1946 წლიდან მართავდა. ის 2016 წლის 13 ოქტომბერს გარდაიცვალა. ერთი წლის განმავლობაში სამეფო სასახლეში მასთან გამოსათხოვებლად 12 მილიონი ადამიანი მივიდა.